მოგესალმებით, მოვიბოქ Travel Hours-ის გუნდი. დღეს გვაქვს ვიდეო ბავშვობასა და ნოსტალგიაზე. ბავშვობის მოგონებები ყველაზე ტკბილი რომ არის, ეს უკვე ვიცით. ეს მოგონებები კი პირდაპირ კავშირში ამ ანიმაციებსა და სერიალებთან, რომლებზეც ჩვენ აღვიზარდეთ. მათ შორისაა არხის სახელად Jetix-ი, რომელმაც რეალურად დაუვიწყარი ბავშვობა გვაჩუქა თითოეულ ჩვენგანს. ეს არხი არის დაკავშირებული ჩვენს ყველაზე ღრმა და ნოსტალგიურ ცხოვრების მომენტებთან. იმ პერიოდთან, როცა ჯერ კიდევ უზრუნველად ცხოვრობდით ამ საოცარი, ფერადი ანიმაციების სამყაროში ვიყავით ჩაფლული. მოკლედ დროა დავიწყოთ ჩვენი ათეული. მეათე პოზიციაზეა ზარმაცების ქალაქი, ან უბრალოდ Lazy Town. ბოროტი რობი, სპარტაკუს და სტეფანის თავგადასავალი ზარმაცების ქალაქში ერთგულ კულტად იყო ქცეული. ვარდისფერთმიანი გოგონა სტეფანი და უაღრესად ძლიერი სპარტაკუსი როგორც ცდილობდნენ გადაერჩინათ ქალაქი ბოროტი რობისგან. განა მათი ისტორიების დავიწყება შეიძლება, ჩემთვის წარმოუდგენელია მათი დავიწყება. საჰაერო ბუსში მცხოვრები, სწორი კვებითა და ვარჯიშით დაკავებული სპარტაკუსი მაშინ ალბათ ყველაზე ძლიერ ადამიანად მიგვაჩნდა. აქეთ კიდევ თავის სამყაროში ჩაფლული ბოროტი რობი, რომელიც ბროტებას ჩადიოდა, თუმცა განა გვეშინოდა მისი როცა სპარტაკუსი იქ იყო. საოცარი თავგადასავალი გვაჩუქა ამ სერიალმა მართლაც. მეცხრე პოზიციაზეა რეინჯერები. ალბათ თითოეულ ჩვენგანს წარმოგვიდგენია ბავშვობაში რომელიმე მათგანად თავი. ჩვენ ხოლმე ვარჩევდით, რომელიც უფრო ძლიერი იყო, შესაბამისად ჩვენ სიმფერის რეინჯერები ვიყავით. განა არ გშურდა მათი ძალები ის, მაგრადაც გშურდა. ალბათ ყველა ნაწილი გაქვთ ამ საოცარი სერიალის დანახი. ჩვენ არც ერთ გვაქვს გამოტოვებული მაგალითად. ხან შავი რეინჯერი ვიყავით, ხან წითელი, ხანაც მწვანე და ასე მიყოლებით. აბა დაიდეთ გულზე ხელი და აღიარეთ, რამდენჯერ გითამაშეთ ეზოში ბავშვებთან ერთად რეინჯერობანა. დარწმუნებული ვარ უამრავჯერ. გამორჩეული ძალის მქონე ახალგაზრდების ისტორია მართლაც მომხიბლავი და შთამბეჭდავი იყო. ახლაც ჩაუჯდებოდა კაცის საკაიფოდ საყურებლად. მერვე ადგილზეა რა სჭირს ენდის. მე ვარ ხუმარა, მე ვარ ცელკი, მე ვარ გენიალური ხელმარჯვე პიროვნება, რა სჭირს ენდის. ენდისა და მისი შავკანიანი სართვალიანი მეგობარი ბიჭუნას ამბები ალბათ საოცრად გიხალისებდათ ბავშვობას. მათი საოცრად მახვილგონირული ხუმრობები შეუძლებელი იყო არ მოგწონებოდა. ან კიდევ აღიარეთ ახლა რამდენს გაგიმეორებიათ მათ მიერ დამოქმედარი რეალურ ცხოვრებაში. ჩვენთანაც იყო რამდენიმე შემთხვევა, მაგრამ აღიარება დარღეს. საოცარი ბიჭი იყო ენდი, უნიჭიერესი მართლაც და უმაგრესი კომედიანტი. ბრუტალური პერსონაჟი, რომელმაც იდეალურად იცოდა როგორ გაეჩარიჩებინა სხვებისთვის. მეშვიდე პოზიციაზეა შამანების მეფე. ზოგადად ანიმეები უდიდესი აზრის მატარებელია. არც ეს საოცარი ანიმეა გამონაკლისი. მაშინ იქნებ ვერ ვიგებდით კარგად მისას, მაგრამ თავიდან ყურების შემდეგ ნამდვილად მივხვდით, რომ თქვენს წინაშეა ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ანიმე. ეს ზედაც იცოდით. ამიტომ არუსა და იოს თავგადასავალი არ მოგაწყენთ აგავსებთ ადამიანურობით, მეგობრობითა და უდიდესი სიყვარულით. რამდენჯერ დაღვივხართ სცემად ბოლოს სერიალზე გულზე დაიდეთ ხელი ახლა და აღიარეთ. იყო დრო ჩვენც იოსთან და მის გუნდთან ერთად ვიბრძოდით საოცარ ტურნირში, რათა შამანების მეფის სტატუსი მოგვეპოვებინა, თუმცა არც ახლა არის გვიან. ჩაუჯდეთ სასტავამ ანიმეს თავიდან, მარათონი მოვაწყოთ უკვე გაზრდილმა ბავშვებმა. მეექვსე პოზიციაზეა ტუტენშტაინი. ეს მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო ანიმაცია იყო თავისი საოცარი სიუჟეტით. ტუტენშტაინი კიდევ უსაყვარლესი და უგამორჩეულესი პერსონაჟი. მთელი ეგვიპტური მისტიკებითა და მითოლოგიებით. ისე რასაც სწორებს უძველესი ხალხის ნაშთებიდან 21 საუკუნეში რომ გაიღვიძებ. აქამდე ამაზე არც კი მიფიქრია. ისე მართლა მაგრად ასწორებს. ან კატავის გახსოვთ, ეგეც მაგარი კაცი იყო ძალიან. მოკლედ გაასწორებდა ტუტენშტაინთან ერთად გართობა. ზოგადად ეგეთი მეგობრის ყოლა გაასწორებდა. რამდენამეს მოგიყვებოდა კაცი ფარაონზე და ამბებზე. ისედაც არ აკლებდა ანიმაციაში ლაპარაკს, მაგრამ ლაივში მაინც სხვა იქნებოდა. გაიხსენეთ ეს კლასიკა, ჩაუჯექი ჩიგრებო. მეხუთე პოზიციაზეა ბავშვები 402 ოთახიდან. ამაზე რეალური ანიმაცია არ შექმნა. ეს ხომ შედევრი იყო და სიყვარული მთელი ჩვენი ბავშვობის. ჯესი, ვინი, ნენსი, პოლი, პეინ და კიდევ მთელი გენიალური შემადგენლობა ამ საოცარი კლასის. ჯესი რა კაცი იყო, იმენა აფერი არ გამოსდიოდა არასოდეს. სათვალეებიანი ნენსი კიდევ ცალკე თემაა, მაგრამ ვინი ნასტასნაირი გნიდა ბავშვი იშვიათია ზოგადად. თუმცა სერიოზული კაცი იყო მაინც. დიეტოველი პოლი კი ყველაზე მაგარი ქალი იყო მთელს ანიმაციაში. ასეთი კლასის ყოლა მართლაც ასწორებს. პრინციპში ჩვენც ამ კლასის ნაწილი ვართ. ერთად გავიზარდეთ ჩვენ და ზემოჩამოთვლილი ბავშვები ნამდვილად. პირველი ჯილდო დაიმსახურა პენი გრანტმა. მე თვითონ დავინახე როგორ ეხმარებოდა უფროს ბაზა ლარა ჯონსის თერსაცმელებიდან თოვლის დაფერთხვაში. ხოჭა ჩვენი მოგილოთ საკალი გოგო ხარ. დინოცა პენის. რა თქმა უნდა, ჯილდოს ვერ დაიმსახურებს ვინი ნასტა, რომელმაც პატარა ლარის ხელის კრედი თოვლში ჩააგდო. ჯილდოს გარეშე დარჩება ასევე ჯოი ტუნა, რომელმაც მერხზე თავისი სახელი და გვარი ამოკაწრა. მეოთხე პოზიციაზეა ქალთევზა გოგოები, ჰაშორიო უბრალოდ დაამატე წყლიდან.
რიკი, ემა და კლეო ჩვენი გმირები იყვნენ. რამდენჯერ წარმოგიდგენიათ ქარის დაბერვაზე, რომ კლეოს მსგავსად ჰაერის ძალა ჰქონდათ. ან კიდევ რამდენჯერ ეჩალიჩეს წყალს, რომ გაგეყინათ, ან კიდევ გაგემოძრავებინათ. მახსოვს კლასში ბავშვები ვეჩნად ვეჯიბრებოდით ერთმანეთს და ქარზე იყო დამოკიდებული, ვინ გაიმარჯვებდა ხოლმე. კაი სერიალი იყო მართლა. კი არა, ახლა სიყურება ისეთია, არ მოგვეზდებოდა ადამიანს და სიუჟეტიც კარგად იყო დალაგებული. განსაკუთრებით პირველი სერია კარგი, მოკლედ რაც კარგი იყო. სამეულის დასახელებამდე გადასამეორებელი მასალა უნდა დაგიგროვოთ კიდევ. მაშას, წავედით. ტოფუების ოჯახი. ჰიპების შესახებ სწორედ ამ ანიმაციური სერიალიდან გავიგეთ პირველად. სახალისო ამბები და უმაგრესი თხა. თუ არ გახსოვთ, ჩაუჯექი ძმებოდა დებო, ახლაც კი მაგრად იხალისებთ. ჯადოქრები. არის ანიმაცია 5 საოცარი ძალების მქონე გოგონაზე. უილი, კორნელია, ირმა ტარანი და ხაილინი. ისე აგიხსენით, თითქოს ნანახი არ ქონდეთ. ისე ახლა დავაკვირდით და რასობრივად მაგარი გამართული ანიმაციაა, თუმცა მყრალა მაინც ჩემი ფავორიტი არსება იყო. მართლაც კარგი ანიმაცია, ვიზუალურად ძალიან კარგი. გალაქტიკური ფეხბურთი. ეს საოცარი ანიმაცია არ დაგვავიწყდეს. საქართველოს ტრიუმფის შემდეგ ამ დღეებში უფრო აქტიურად მოგინდებათ ნახვა. თუმცა აქ პერსონაჟები საოცარ ძალებს ფლობენ და გალაქტიკურ ფეხბურთს თამაშობენ მიწიერისგან განსხვავებით. კაი ანიმაცია იყო, ქერათმენ გოგონას მიერ გატანილი გოლი პირველ სერიებში ახლაც კარგად მახსოვს. Sonic X-ი, ბოლოს სიჩქარეზე მორბენ არის Sonic-ი და მისი შაიკა არ დაგავიწყდეთ. რამდენჯერ მიოცნებია Sonic-ი ვიცინული შემძლებოდა, მაგრამ სად არის? პუკა, დომინანტი გოგონას მიერ ბიჭუნაზე ძალადობაა მთელი ანიმაცია. ხუმრობ, მაგრამ მაინც ძალიან საყვარლები იყვნენ. საწყალი ბიჭი ხანდახან მაგრად მეწოდებოდა, კაცური სულიდრობა მიჩნდებოდა მის შემხედვარე. მესამე პოზიციაზეა ჭეშმარიტი ჯაშუშები, ან უბრალოდ Total Spice. სემი, კლოვერი და ალექსი, ალბათ თითქმის ყველას ქრაშები იყვნენ. სემი მაინც უმრავლესობის ფავორიტი გოგონა იყო. ჯერ ხომ ცალკე თემაა, რამდენს გსურდა ჯერ ის ადგილას ყოფნა კომენტარებში დაპლიუსდით. ჩვენგან 3+ არის უკვე. ჩარლის ანგელოზები სად ბანაობდნენ ჩვენი გოგოები, რომ უმაგრესი გაჭეტებით იპყრობდნენ ჯაშუშების სამყაროს. პირადად ჩემი ქრაში მაინც ქერათმიანი კლოვერი იყო. სერიოზული ტრიო იყვნენ, მისია არ გაუმაზია ტიპებს. ისე სრული ვერსია YouTube-ზეც მოიპოვება და ჩაუჯექით ხალხო, გაიხსენეთ კლასიკა. მეორე პოზიციაზეა ნარუტო. შეიძლება გაიოცოთ აქ ნარუტოს რა უნდაო, მაგრამ Jetix-ის ჭეშმარიტ ფანებმა ვიცით, რომ ყოველ საღამოს 11 საათზე ნარუტოს ახალი სერია გადიოდა. პატარა მიზანდასახური ნარუტოსი, რომელიც ჰაკაგეობაზე ოცნებობდა. აქეთ კიდევ საკურა და სასკინო ამათი ადიუტერი კიდევ ცალკე თემა იყო, თუმცა მაინც ყველაზე საოცარია პერსონაჟების ძალები იყო და არის. შერინგანზე რამდენს გიოცნებიათ, მაგრამ ისიც გითხარით, რომ მარტო ჩვენ არ გვითამაშია ბავშვობაში ნარუტობანა. კი არა, ახლაც გვახსოვს კლონების გამოძახების ირეთის დროს როგორ უნდა გავაკეთოთ ხელები. ნარუტოს ბავშვობა მართლაც გასაოცარი იყო. ზოგადად ეს ანიმე რომ შედევრია, ეს ვიცით, მაგრამ რატომღაც ბავშვობის სიტყვებასთან ასოცირდება ის, რადგან სწორედ აქ დაიწყო პირველად ნარუტობანა. პირველ პოზიციაზეა ლუი ანდერსონი. არსებობს ვინმე ვისაც ლუი არ უყვარდა ეს. რა ვიცი, მე ეგეთი ადამიანი არ შემხვედრია, თუმცა რომ შემხვდეს არ ვაღიარებ მას ადამიანად. ლუის მამის ფრაზები ღირს მარტო ერთ ცხოვრებად. ლუი ხომ საერთოდ თემაა, პუტკონა ბიჭუნა და მისი თავგადასავლები კიდევ შედევრი. ისეთი ანიმაციაა ახლაც რომ ვუყურებ და მართლაც ყველა ფრაზის წაკითხვაზე თუ გაგონებაზე ჟურნალისტი გვივლის. უცებ გვაგდებს წარსულში და იმ მოგონებებში პატარავი რომ შემოსტკუპდებოდით ტელევიზორთან და ვუყურებდით ამ საოცარ ანიმაციას და თან სიცილში ვიხეოდით. აქ კიდევ მშობლები ხარობდნენ როგორც იქნა გაგვაჩენეს და აღარ ხმაურობდით. მოკლედ ლუი ბავშვობის სიმბოლოა. იქნებ ვერ შენიშნე რომ თავს მატვიმაა. რაო, ეგ უბრალოდ ესტია, ეს რაც ვიმა. წვიმების პერიოდში სამხრეთის ზღვებში ვიყავი ჰავაიზე ქარიშხალში მეძინა. წვიმების სეზონის დროს ოკეანეზე ვისვენებდი. აი წვიმა ეგ იყო. ეს რა არის? ჯინჟღლავს. და მეტი არაფერი. წადი. სკოლაში წადი. ეს წყალი არც კი დაგუბდება. იმედია მოგეწონა ჩვენი დღევანდელი ვიდეო განხილვა. მაგრად ვისცემოვნეთ ჩვენ წარსული ტკბილი მოგონებების გახსენებით. დაგეზარებათ, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. მადლობა თქვენ, ვინც ბოლომდე შემორჩით. შევხვდებით სულ მალე.